დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ და დღეს გვინდა გაგაცნოთ კომპანია, რომლის უმაღლესი ხარისხის ასორტიმენტი აერთიანებს ორგანულ და ჯანსაღ საკვე პროდუქტებს. 100% ნატურალური შერჩეული ნედლეული და პრემიალური შეფუთვა ქმის ხარისხს, რომელიც დაუვიწყარია ჯანსაღი ცხოვრების მოყვარულებისთვის. ეს არის კომპანია ნატურალისი, რომელსაც ასევე აქვს ძალიან საინტერესო პროდუქტი – ჰიმალაის მარილი. ჰიმალაის ვარდისფერი და შავი მარილი გაჯერებულია 84 სახის მინერალით. თეთრი მარილისგან განსხვავებით არაკავებს წყალს ორგანიზმში და თერმული დამუშავების დროსაც ინარჩუნებს სასარგებლო თვისებებს. მოიპოვება ბუნებრივი გზით ჰიმალაის მთებში და არ გადის ქიმიურ დამუშავებას. ხო და მისწრებაა ჩემთვის ეს ამბავი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მარილიანი საკვები და თეთრი მარილი ყველამ ვიცით, რომ არც ისეთი სასარგებლოა ორგანიზმისთვის და ეს არის ჩემთვის ხსნა. ხო და რა არის ზუსტად ეს მარილი? რა პლუსები აქვს? რატომ ჯობია სხვას ყველაფერს? ამას მოგვიყვება თამარ ობგაიძე, რომელიც არის არც მეტი არც ნაკლები პაკისტანში და ვინ თუ არა თამრიკო მიცის ყველაფერი საუკეთესო ჩვენი ჯანმრთელობის შესახებ და მინდა რომ ერთად ვნახოთ ახლა სიუჟეტი, სადაც თამარი გვიყვება ვარდისფერი მარილის შესახებ. მოგესალმებით ძალიან შორიდან. ახლა პაკისტანში ვარ, პუნჯაბის რეგიონში, ქევრას მარილის საბადოში და აქ იმისათვის ჩამოვედი, რომ გამერკვია, საიდან მოდის აი ეს მარილი ჩვენთან, ჩვენს უბრალოდ. მოკლედ, ჰიმალაის მარილი ჰიმალაის მთებთან კავშირში სულაც არ გახლავთ. ის მოიპოვება ჰიმალაის მთების ძირში დაახლოებით 300 კილომეტრით ქვემოთ, სწორედ აი აქ ამ საბადოში და როგორც ლეგენდები და გადმოცემები ამბობენ, ალექსანდრე მაკედონელის ცხენი შემთხვევით წააწყდა აი აქ მარილის საბადოს. თუმცა კი ისტორიულად ცნობილია, რომ მანამდე დიდი ხნით ადრე ადამიანები ამ მარილს გამოიყენებდნენ საკვებად და ასევე საკვების კონსერვაციისათვის. ასე რომ, როცა თქვენ მიირთმევთ ამ მარილს, უნდა გახსოვდეთ, რომ ეს ძალიან ძველი საბადო იმიდან არის მოპოვებული. როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, ეს მარილი დარჩა აქ იურული პერიოდიდან, როდესაც დაიწყო ოკეანეების უფოსვლა. ასე რომ, როდესაც თქვენ მიირთმევთ ამ მარილს, გახსოვდეთ, რომ ეს არის უძველესი ზღვის ნობათი. თავარი იმას მოგიყვებით, თუ რით განსხვავდება ჰიმალაის მარილი ჩვეულებრივი სუფრის მარილისაგან. თეთრი მარილი, რომელიც მოიპოვება ასეთივე საბადოებში და ძირითადად ეს ხდება აფეთქებების გზით, შემდეგ იწმინდება, ხდება მისი გათეთრება, მოკლედ რაფინირება და ასე აღწევს ჩვენს უფრაზე. რაც შეეხება ჰიმალაის ვარდისფერ მარილს, ის მოიპოვება მხოლოდ და მხოლოდ ხელით ამ მაღაროებში და შესაბამისად არგანიზმის არავითარ აფეთქებას ან ქიმიურ ზემოქმედებას და ასეთივე შეუცვლელი სახით ხდება მისი დამუშავება, დაფქვა სხვადასხვა ხარისხით და სწორედ ასე მოგვეწოდება. ეხლა რა განსხვავებაა ქიმიური თვალსაზრისით? მთავარი არის ის, რომ ჰიმალაის მარილში შედარებით უფრო ნაკლები ნატრიუმია, განსხვავებით სუფრის ჩვეულებრივი მარილისაგან, მხოლოდ ცოტათი დაბალია ოღონდეს რაოდენობა, შეიცავს ასევე კალიუმის ქლორიდს და კიდევ შეიცავს 48 მიკროელემენტს და მათ შორის ეს არის რკინაც, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ეს შემცველობა იმდენად დაბალია, რომ მათ ზემოქმედებას ადამიანის ორგანიზმზე რა თქმა უნდა ვერ ვიგრძნობთ, იმიტომ რომ მარილი, როგორც უკვე გითხარით, უნდა მოეხმაროთ ძალიან ცოტა, მცირე რაოდენობით. და აი ეს ვარდისფერი ფერი, რასაც თქვენ აქ ხედავთ, გამოწვეულია იმით, რომ შეიცავს სწორედ აი ამ B48 მინერალს კონკრეტულად, სხვადასხვა მინერალს და ასევე შეიცავს რკინას. ასეთი ბუნებრივი წყალსატევებია წარმოქმნილი. ეს კონკრეტულად არის 50 მეტრი სიღრმის და ნახეთ როგორ ჭრიალებს სინათლეზე მარილი. დიდი მადლობა. მე მგონი ძალიან ბევრი რამ გავიგეთ.